15 დღეში სადაზღვო პოლისები სარგებლობა 1 მილიონამდე ახალ დაზღვულ პირს შეეძლება მზადარიან თუ არა რეგიონალური კლინიკები პაციენტის მისაღებად ქვეყნის პირველი ლედი. ამჯერად ბაღდადში ჩავიდა და სამედიცინო ცენტრის მუშაობას გაეცნო. სანდრა როლოვსი ექიმებს პაციენტების გაზრდილი ნაკადისა და სამედიცინო კვალიფიკაციის ამაღლების აუცილებლობაზე ესაუბრა. ის ადღას ალბათ 80%-ამდე ან 75% მოსახლეობა იქნება დაზღვეული და თქვენი ნაკადი ნამდვილად გაიზრდება სექტემბრიდან. ამისთვის ჩვენ მზადა ვართ სამინისტროდანაც დაგეხმარება. ხო, თქვენ კოლექტივიდანაც ჩამოვათით ელკლინიკაში ადამიანი როა ეს პროცესი უმტკივნეულად გადავიტანოთ. მნიშვნელოვანია, რომ ყველა ადამიანი, რომელსაც დაზღვა მიიღო პირველი სექტემბრიდან, აიღონ, მოიპოვონ საკუთარი დაზღვის პოლისები და შემდეგ სამედიცინო მომსახურების მიღებისას თან იქონიან პოლისების და პირადები დამოკავშირებელი მოწოდებები. ჩვენი კლინიკა მატერიალური და ადამიანური რესურსით მზად არის იმისთვის, რომ მიიღოს ეს პაციენტები. ჩვენს კლინიკაში იქნება კოორდინატორი, რომელიც სოფლის ექიმებისგან მიიღებს ზარს კონკრეტულ ბენეფიციარის სამედიცინო სერვისის შესახებ.